მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. რას მოელით მომავლიდან, რას მოელით უახლოესი დღეებიდან და სინამდვილეში რა იქნება. ვნახოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. რას მოელით მომავლიდან, უახლოესი დღეებიდან? რას მოელით? აბა როგორ ხედავთ? და თქვენ მოელით ამ სიტუაციას? რატომ გაქვთ ესეთი აზრები? რატომ ფიქრობთ ცუც, რატომ ხართ ესეთ განწყობაზე? რატომ გიმორჩილებთ დემონი ასე ძლავრად? თქვენი ფიქრები საით მიდის? რატომ ყავხართ დამონებული ამ ფიქრებს ასე ძალიან? ვერ აკონტროლებთ საკუთარ ფიქრებს. მოდით ვნახოთ თქვენ პირადი საკითხები. როგორ ხედავს ტარო? თქვენი პირადი საკითხები. პირადი თემა. როგორ გამოიყურება? პირადი. პირად სფეროში რაც ხდება, ეს არის თქვენი ემოციები. რაღაც ურთიერთობის შემდგომი პერიოდი. ნერვიულობა. განცდები ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ვნახოთ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა, როგორ ხედავს ტარო. პიროვნება, რომელიც გულში ყავთ. რაღაც გზებს ეძებს. ნახეთ. უკეთესი ურთიერთობისთვის, თქვენთან უკეთესი ურთიერთობის გზებს ეძებს. მაგრამ რა ხდება? ვნახოთ, რა უშლის ხელს. რა უშლის ხელს? ემოციური გარღვევა, რაღაც სიტუაცია უშლის ხელს. არ არის გამორიცხული, რომ იყოს ჯანმრთელობა, არ არის გამორიცხული, რომ იყოს ფინანსები, რაღაცა აი საქმე. ვნახოთ ახლა თქვენი ურთიერთობა, თქვენ შორის რა ხდება, ვნახოთ. თქვენ შორის რა ხდება? ეს ადამიანი შეყვარებულია თქვენზე. მთელი გულით. აბა თქვენი. თქვენი გზნობები მის მიმართ. თქვენი გზნობები, თქვენ ძალიან გიყვართ. თქვენ ძალიან გიყვართ ეს ადამიანი. დაბა ვნახოთ, ეხლა რა ხდება, იმიტომ რომ თქვენი განცდები ჩანს. ეხლა რა ხდება? თქვენი ურთიერთობა ძალიან სერიოზულია. საუბარი გაქვთ დაოჯახებაზე, ერთად ყოფნაზე. თქვენი ურთიერთობა მოიაზრება როგორც ოჯახის შექმნის წინა პერიოდი, რაღაც აი ისეთი ურთიერთობა გაქვთ. აბა ვნახოთ, მე მაინტერესებს აი ეს რამდენად პერსპექტიულია თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში. ანუ მემხედველობაში მაქვს თქვენი დაქორწინება, დაოჯახება. დაოჯახება. ეს არის ოთხიანის თასები. ოთხიანის თასები, ნაწყენია. რაღაცა მოხდა. თქვენ შორის რაღაცა მოხდა. კონფლიქტური სიტუაცია. დროებით განშორება. დროებითი. არ დაგავიწყდეთ. ეს არ არის სამუდამო განშორება. თქვენ რომ გონიათ, ისეთი არ არის. ეს ადამიანი არის მოლოდინში, რომ თქვენ გადადგათ მისკენ ნაპიც. ნახეთ თქვენი ნერვიულობა ჩანს. ნუ რაფერზე ნერვიულობთ? სანერვიულო არაფერი არ გაქვთ. ამ ადამიანს თქვენ ძალიან უყვარხართ. უბრალოდ ხომ იცით მამაკაცური რაღაც პატივმოყვარეობა. მამაკაცური აი რაღაც ისეთი ხასიათი, რომ მე რატომ იმან გადმოდგას ნაბიჯი. ნახოთ მისი ნაბიჯები, აბა თქვენკენ. მისი ნაბიჯი ძალიან არის გულგატეხილი, ძალიან არის გულნაწყენი.
კი, როგორ არა, ეს ნიშნავს სიყვარულის დასასრულს, მაგრამ აბა ვნახოთ რამდენად რეალურია, რამდენად პერსპექტიულ, რამდენად შესაძლებელია ასეთი რამე მოხდეს თქვენ შორის. ურთიერთობა საჭიროებს აღდგენას, რეანიმაციას, გაცოცხლებას. ადამიანი, რომელიც არის ძალიან პრინციპული, ძალიან თავმოყარე და პატივმოყარე, ამ ადამიანთან გატარებული ყოველი დღე არის ძვირფასი და ყოველი დღე არის დასამახსოვრებელი. თქვენ ეს პიროვნება თუნდაც ერთად არიყოთ, ყოველთვის გეხსოვნებათ, სიცოცხლის ბოლომდე. ეს იყო ულამაზესი წუთები მასთან ერთად გატარებული. პიროვნება ძალიან პრინციპული და ამავე დროს იცით როგორი, რომ თუ რამე არ მოეწონება ქალში, ძალიან ისე იცის შეტრიალება მისგან და სხვა მიმართულებით წასვლა. პერსპექტივა თქვენი ამ პიროვნების დაბრუნების. ძალისხმევა. ძალისხმევა გჭირდებათ, მაგრამ ეს ძალისხმევა გამოიღებს შედეგს. თქვენ შეგიძლიათ დაიბრუნოთ ეს ადამიანი. შეგიძლიათ. რანაირად როგორ, ეს უკვე თქვენ იცით. თქვენ კარგად იცნობთ ამ პიროვნებას. თქვენ კარგად იცნობთ ამ პიროვნებას. აი აქ ჩანს სამართლიანობა. აბა ვნახოთ რამდენად რას გვეუბნება ახლა სამართლიანობა. თქვენს ერთად ყოფნასთან დაკავშირებით, რამდენად სამართლიანია თქვენი შერიგება, თქვენი ერთად ყოფნა, აბა ვნახოთ. მესამე პირმა ძალიან ცუდად იმუშავა თქვენს ურთიერთობაზე. მესამე პირი შეიძლება სულაც არ ჩარეულიყო ამ ურთიერთობაში, მაგრამ თავისი ფიქრებით, თავისი განწყობით და თავისი შურით და თავისი ნეგატიური აზრებით მას შეეძლო ამ ურთიერთობის გაფუჭება. ადამიანები, ყველანი ვართ ჩართული ერთ ინფორმაციულ ველში. რატომ ამბობენ ხოლმე, რომ ცუთვალზე შემხედა და წაუბორძიქდი, ცუთვალზე შემხედა და საქმე გამიფუჭდა, ცუთვალზე შემხედა და გამოცდა ვერ ჩავაბარე. რატომ არის ეს? აზრი მუშაობს, აზრი, გონება და აი ეს ყველაფერი ენერგო ინფორმაციულ ველში ველის საშუალებით ზემოქმედებას ახდენს ჩვენს წარმატებაზე, ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაზე. ამიტომ ეცადეთ ყველანაირად, რომ მტრებთან, მოშურნე ადამიანებთან იყოთ მეგობრულად, რომ რაც შეიძლება ნაკლები ყავდეთ აი ასეთი მოშურნე, აი ესეთი ბოროტი ადამიანი. ამ დაფარული ინფორმაცია, ვნახოთ რას ფარავს ეს ინფორმაცია ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. არასრას იმალება ამ ურთიერთობაში ფარული დიდი ლტოლვა, დიდი სიყვარული. აი ნახეთ, ორივეს გენატრებათ ერთმანეთი. და რამდენად არის პერსპექტივა თქვენი შეხვედრის. ძალიან განცდებში ხართ თქვენც და ისიც. სიტუაცია არის გაჩერებული. სიტუაცია არის განცდების ქვეშ. ფიქრი, როგორ აღდგეს ეს ურთიერთობა. ორივეს მხრიდან არის სურვილი. როცა სურვილია, რაღა უდგას ამას წინ, ხო? აბა ვნახოთ, რაღა უდგას ამას წინ. სურვილის განხორციელება. რა უშლის? თუ ორივე იქნებით თქვენს პატივმოყვარეობაზე დამორჩილებული, შეიძლება ეს ურთიერთობა დასრულდეს. თუ თქვენც დაელოდებით მას, რომ აი როდის გადმოდგას ნაბიჯს და თუ ისიც დაგელოდებათ თქვენ როდის გადმოდგას ნაბიჯს, მაშინ ეს ურთიერთობა დასრულდება და იმახსოვრეთ. იმიტომ რომ არც ეს არ გინდათ რაღაც პირველი ნაბიჯის გადადგმა. ვნახოთ აი ამ ინფორმაციის შემდეგ, აი დაუშვათ თქვენ მისმენთ, ხო? თქვენი ნაბიჯის გადადგმის შემთხვევაში პერსპექტივა თქვენი შერიგების. თქვენი შერიგების პერსპექტივა, აი ჩემო კარგო. თქვენ შეგიძლიათ, რომ ეს სიტუაცია თქვენ ინტერესებით წამოიყვანოთ თქვენ შკუაზე. თქვენ შეგიძლიათ დაიმორჩილოთ ეს ადამიანი. თქვენ შეგიძლიათ დაიმორჩილოთ ეს სიტუაცია თქვენ ინტერესების მიხედვით. ეს თქვენ ხართ. აუცილებლად უნდა გადადგათ ნაბიჯი, რომ დაიბრუნოთ ეს პიროვნება. აი ეს არის ის, რისი თქმაც უნდოდა ტარო რაიდერს
ამასთან დაკავშირებით, რას მოელით უახლოესი დღეებიდან და სინამდვილეში რა იქნება? თქვენ მოელით უახლოესი დღეებიდან არც არაფერს. თქვენი მხრიდან გაქვთ წერტილი დასმული ამ ურთიერთობაზე, მაგრამ სიგიჟემდე გენატრებათ. ვერ წარმოგიდგენია, თუ ოდეს მე საერთოდ ვერ ნახოთ და ასე შემდეგ. ისიც ამ მდგომარეობაშია. ორივე იტანჯებით. მოხდა თქვენ შორის რაღაცა კონფლიქტი, რომელიღაცამ უნდა დაუთმოთ, რომელიღაცამ უნდა გადადგას ნაბიჯი. კიდევ გიმეორებთ, თუ ეს არ მოხდება, მაშინ დასრულდება ეს ურთიერთობა. ასე რომ ჩემო კარგებო, დაიზიარეთ ეს ინფორმაცია, ტაროს რჩევა, მიიღეთ. ცდა ბედის მონახევრია. სადეთ თქვენი ქალური მიდგომი, თქვენი ქალური საცეკვარულო ესეთი პოზიტივით, სითბოთი და დამიჯერით მე თქვენ, შერიგება მოხდება. ურთიერთობა საჭიროებს, აი ეს თქვენი ურთიერთობა საჭიროებს ხელახლა გაცოცხლებას, რეანიმაციას, ასე ვთქვათ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაბეთ და ლაიქეთ. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გაღების სანაცვლოდ, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ეს წერია ვიდეოს ქვემოთაც. ამოიჩიეთ, რომელი აპლიკაციაც გნებავთ და იმ აპლიკაციიდან მომწერეთ, დამირეკეთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ვიდეო ზარის საშუალებით პერსონალურად ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს ინდივიდუალურად. აი ასეთნაირად თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. რაც არ უნდა მოხდეს, თქვენ იქნებით უკვე მზად. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ღვთისმფარველობა. ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.